ეს არის ახალი 12-ზე ეთერში უცხოეთის ახალი ამბები დაუბრუნდით. ამერიკასა და ისრაელს შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა ღრმავდება. შესაბამის კანონს ბარაკ ობამამ თეთრ სახლში უკვე მოაწერა ხელი. დოკუმენტი ისრაელის ანტისარაკეტო პროგრამის დასაფინანსებლად დამატებით $70 მილიონი გამოყოფას ითვალისწინებს. კანონი შეერთებული შტატების პრეზიდენტს ასევე ანიჭებს უფლებამოსილებას, რომ საგანგებო სიტუაციის დროს ისრაელს $400 მილიონი ღირებულების საბრძოლო მასალა მიაწოდოს. ისრაელის თავდაცვის უზრუნველყოფა ობამამ მისი ადმინისტრაციის პრიორიტეტად დაასახელა. ექსპერტები ისრაელთან სამხედრო თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადასვლას ობამას პოლიტიკურ გადაწყვეტილებად მიიჩნევენ, რომელიც მათ მიტ რომნის ისრაელში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე მიიღო. მექსიკაში ახლად არჩეული პრეზიდენტის წინააღმდეგ სტუდენტების საპროტესტო ტალღა არ ცხრება. ახალგაზრდები საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ და გამარჯვებულ კანდიდატს ენრიკე პენია ნიეტო სამომრჩევლებისა და მედიის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. დემონსტრანტების სამიზნე ამჯერად ტელევიზია გახდა. აქციის მონაწილეები ყველაზე ყურებადი არხის ხელმძღვანელობას, ფულის აღებასა და მიკერძოებაში ადანაშაულებენ. უკვე მეორე დღეა მექსიკის ყველაზე პოპულარული ტელეარხის ტელევიზიას შესასვლელი ბლოკირებულია. სტუდენტური მოძრაობის აქტივისტები ტელევიზიის ხელმძღვანელობას 1 ივლისის საპრეზიდენტო არჩევნების მიკერძოებულად გაშუქებაში ადანაშაულებენ. მედია საშუალებებს, განსაკუთრებით კი ტელეკომპანია ტელევიზიას არჩევნებზე დიდი გავლენა ჰქონდათ. ეს ტელეარხი მხარს უჭერდა ენრიკე პიენა ნიეტოს, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ. ჩვენი მოძრაობა გმობს პოლიტიკოსების მიერ მედიით მანიპულირებას. ტელევიზიაში ჩვენი პროტესტის მიზანია მოვითხოვოთ მედია ორგანიზაციების დემოკრატიზაცია. აქციის ორგანიზატორებმა დემონსტრაცია ოლიმპიადის გახსნას დაამთხვიეს. 1968 წლის ოლიმპიადა ფარდად იქცა, რომლის უკანაც ქვეყანაში არსებული პრობლემები დაიმალა. არ გვინდა რომ დღესაც იგივე განმეორდეს. ჩვენ დემოკრატიული მედიისთვის ვიბრძვით. საპროტესტო აქციის მიუხედავად ტელევიზიას მაუწყებლობა არ შეუწყვიტავს. ეთერში ყველა გადაცემა ტელებადის მიხედვით გავიდა. 1 ივლისის საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერმა კანდიდატმა ენრიკე პენია ნიეტომ გაიმარჯვა. ქვეყნის მართვისადავეებს ახლად არჩეული პრეზიდენტი ოფიციალურად დეკემბერში გადაიბარებს. მექსიკის ახალი პრეზიდენტის სახელი ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებულ სკანდალურ დოკუმენტებს უკავშირდება, რომლის მიხედვითაც ახალგაზრდა პოლიტიკოსი ტელევიზიებს სიუჟეტების მომზადებისთვის ფულს უხდიდა. მექსიკაში მე-12 პანამერიკული კონგრესი მიმდინარეობს. შეკრებაზე ფულის გათეთრებასა და ტერორიზმის დაფინანსების საკითხებზე მსჯელობენ. კონგრესზე ფინანსური ექსპერტები მექსიკის საგამოძიებო სტრუქტურებთან ერთად ევროპის უდიდესი HSBC ბანკის ადგილობრივ ოპერაციებზე საუბრობენ. მექსიკურმა გამოძიებამ HSBC ბანკს ფულის გათეთრებაზე სუსტი კონტროლის გამო $27 მილიონი გადასახადი დააკისრა. დაჯარიმება ამერიკის სენატში გაკეთებულ მოხსენებას მოჰყვა, რომლის მიხედვით ევროპის უმსხვილესი ბანკი კლიენტებს ნებას რთავდა ფული ისეთი სახიფათო ქვეყნებიდან გაეტანათ, როგორიცაა მექსიკა, სირია და ირანი. ექსპერტები თვლიან, რომ ფულის გათეთრების წინააღმდეგ ქმედებები აუცილებელია. კოლუმბიური ბანკები ცენტრალურ ამერიკაში შესვლით პოტენციური რისკის წინაშე არიან. ცენტრალურ ამერიკაში ფინანსური ინსტიტუტების შესყიდვა რისკის შემცველია. HSBC ავტორიტეტული ბანკია, რომელსაც უმაღლესი სტანდარტები აქვს. როდესაც იგი მექსიკურ ბანკს ყიდულობს, რისკის შემცველი იქნება. რისკების პრევენცია ნიშნავს იმ ქმედებათა პრევენციას, რაც მექსიკასა და კოლუმბიაში ხდება HSBC ბანკთან დაკავშირებით. უნდა შეიქმნას სასწავლო მოდელები ცენტრალური ბანკების მენეჯმენტისთვის. ტაქსის მძღოლების მასშტაბური დემონსტრაცია ესპანეთში მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის გასაპროტესტებლად მადრიდის ქუჩებში სხვადასხვა ქალაქიდან ჩასული ათასობით ტაქსის მძღოლი შეიკრიბა. დემონსტრანტები ტრანსპორტის სექტორის ლიბერალიზაციის წინააღმდეგ გამოდიან. მძღოლები ამბობენ, რომ ყოველდღიურად ბენზინის ფასი იზრდება და რეცესიის გამო კლიენტების რაოდენობა მცირდება, რაც მათ ოჯახებს სრული ფინანსური კოლაფსით ემუქრება. ეკონომიკური კრიზისის ფონზე ესპანეთში მოსახლეობის პროტესტი იზრდება. ქვეყანაში უმუშევრობის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. უმუშევართა რაოდენობა ბოლო მონაცემებით 5.700.000 აღწევს. თავრობამ ჩვენი ხარჯი გაზარდა, გაიზარდა ბენზინის ფასი. ქვეყნის საშუალო კლასი ფინანსურ პრობლემებს განიცდის და სულ უფრო ნაკლებ ადამიანს სურს ტაქსის სარგებლობა. ეს ესპანეთში 10.000 ოჯახი ფინანსური კრახის ზღვარზეა.
ტრაგიკული შემთხვევა ბელგიაში ავტომობილში მარტო დატოვებული 6 თვის შვილის სიცხის გამო დაიღუპა. გამოძიების ინფორმაციით დილის მამას დაავიწყდა, რომ მანქანაში ბავშვიც იყო. უკან დაბრუნებისას კი მშობელ შვილი უკვე გარდაცვლილი დახვდა. ავტომობილის შეფერილი მინების გამო გამრელებმა შვილი ვერ შენიშნეს. ბელგიის პროკურორის განმარტებით მშობელს მკვლელობის განზრახვის გარეშე მკვლელობის მუხლით გაასამართლებენ. ორი წლის ბავშვი კი მშობლებმა აეროპორტში მიატოვეს. ცოლქმარი ორ შვილთან ერთად დასასვენებლად მიდიოდა. გაფრენამდე რამდენიმე წუთით ადრე კი აღმოაჩინეს, რომ უმცროსის პასპორტს ვადა ჰქონდა გასული. დედმამამ გადაწყვიტა ბავშვი ნათესავებისთვის დაეტოვებინა და სანამ ის წასაყვანად მოვიდოდნენ, გოგონა რამდენიმე საათის განმავლობაში აეროპორტის საინფორმაციო სამსახურს მიაბარეს. თავად კი კურორტზე გაემგზავრნენ. ამ ფაქტის გამო პოლონელი მშობლები შესაძლოა გაასამართლონ კიდეც. მომხდარზე უკვე დაიწყო გამოძიება. Сателитма Гренландиязе ყინულის დიდი ოდენობით დნობა დააფიქსირა. მეცნიერების აზრით, მხოლოდ 4 დღის მანძილზე ყინულის დნობის მაჩვენებელმა უკვე 97%-მდე აიწია. ყინულის უპრეცედენტო დნობა სამი სატელიტის მონაცემის შედარებით დადგინდა. ეს მონაცემები ადასტურებს, რომ გრენლანდიის ყინულის ზედაპირის თითქმის ნახევარია დამდნარი. დნობის მსგავსი რაოდენობა სატელიტის 30-წლიანი დაკვირვების მანძილზე არ დაფიქსირებულა. ნასას განცხადებით, გრენლანდიაზე ყინულის დნობის მთავარი მიზეზი ქარია. მეცნიერები ახლა აანალიზებს რა გავლენას მოახდენს ყინულის დნობა ზღვის დონეზე. To determine how they might affect sea levels. Madonna Parisში ჩავიდა და კონცერტი მოაწყო პოპ ვარსკვლავის მოსასმენად. პარიში ორი დღით ადრე შეგროვდნენ მისი თაყვანის მცემლები. 80,000-იან კონცერტზე მადონა სახეზე სვასტიკა ჰქონდა გამოსახული, რამაც მემარჯვენე პარტიის ლიდერი გააღიზიანა. საფრანგეთის ეროვნული ფრონტი მას სასამართლოში ჩივილითაც კი დაემუქრა. ამის შემდეგ მადონა უკვე სცენაზე სიმღერების შემდეგ პოლიტიკური განცხადებებითაც გამოვიდა. მე საფრანგეთთან განსაკუთრებული სიახლოვე მაკავშირებს. ეს შეიძლება ნაპოლეონის მსგავსად გაგრძელდეს, რადგან მე რევოლუციურად ვაზროვნებ. ჩვენ მსოფლიოს ურთულეს დროში ვცხოვრობთ, ხალხს არ აქვს საჭმელი, მათ ეშინიათ. და რა ხდება მაშინ, როცა ხალხს ეშინია? ისინი ამბობენ, შენ ხარ დამნაშავე, შენ ხარ მიზეზი. ამ დროს ხალხი არატოლერანტული ხდება. ყაზახ გოგონა სურს მსოფლიოში ცნობილი მოჭადრაკე გახდეს. ალმატაში მცხოვრები ჟანსაი აბდულმალიკის კარიერა 6 წლის ასაკში დაიწყო. ბოლო 6 წლის მანძილზე 12 წლამდე ასაკის ბავშვებში ის მსოფლიოს 4-გზის ჩემპიონია. მოგებული აქვს აგრეთვე აზიის ჩემპიონატიც. თუ მსოფლიო ჭადრაკის ფედერაცია დააკმაყოფილებს ყაზახეთის თხოვნას, რომ გოგონა ყველაზე ახალგაზრდა ქალ დიდოსტად დაღიარონ, მაშინ ეს უნიკალური მოვლენა იქნება. მის კოლექციაში უკვე 30 მედალია, თუმცა გოგონა მომავალს მაინც იმედიანად უყურებს. ამ დროისთვის ყველაზე ახალგაზრდა ჩემპიონის ტიტული ჩინელ ჰოუ იფანს აქვს.